გამარჯობათ, ქვენი ხალბატონო ძროხა. დაგიმარჯოს. მომელი ხარ თქვენ მაგალითად? წილი ვარ მე, გურული, დაახლოებით. წილი ხარ ბიძო შენ და ისიც გურული? თქვენ მაგარი კმენა გეცოდნებათ. ასეთია ჩემი უბიძდენია. მაი ადრე შემეძლო, ახლა სად შემიძლია? ა პროტეზი. კმენა რომს შემეძლოს? რას უკმინო? გურიაში საჭმელი აღარ ადასასმელი? რატომ ბიჭო, რატომ? ხო მოყავ თქვენსკენ ის ნავთი ტრუბით? რას გეტყვი, იცი დაიკო? ჩვენ თუ მანამდე შიმშილიტე ვიხოცე, დეიყო ნიტრუბა და გამოწიო თქვენსკენ. მალადეს თქვენ, ტრუბა გვაკდა ჩვენ ახლა. დაგნებავთ რა? რძეი მინდა ცარ, რძეი. ხო, პარაშკომი თუ ნატურალია. იოდიზირებული. არ გვაქვს ბატონო, აღარც პარაშკომი, აღარც ნატურალი და აღარც გუმანიტარნი. თქვენ კვარაცხელია ჯიჯის დროხა გაგონებული ეკნებოდეს, იქნებოდეს, იქნება. აქ დროხას ვინ არის ცნობს განსკული დროხას, რომის გმირი კაცო, რა საქო? ხო და ის დროხა მე ვარ ბიჭო, მიცანი? დედა ვერ მიცანი? რას უგავს ჯიქანი? მე ვარ მიცანი. ეხ, სადღაა ბიჭო ჯიქანი? ვისაც არ ეზარება ყველა ჩვენ მწველის. ჯანსულო ჯანგულო, სამარგალო და ჩაგრულო. ჯანსულო ჯანგულო, თავდაცვაზე გადასულო. ჯანსულო ჯანგულო, აღარ ცხუმი, აღარ ძგალი. ჯანსულო ჯანგულო, სწორე წიე სამართალი. ჯანსულო ჯანგულო, იმძვის მხოლოდ პარტიზანი. ჯანსულო ჯანგულო, მას არ აქვს მაგ მიზანი. ჯანსულო ჯანგულო, რომ არ მოხდეს კიდევ შარი. ჯანსულო ჯანგულო, გაიყვანეთ რუსი ჯარი. ჯანსულო. ოი მაგენის გაყვანა შემეძლოს, მაგენს გევიყვანდი მე მუსავლეთში ნენა. მაგენის ოჯახში შევიდა იმ შვიდობა ჩვენთან რომ შემეიტანეს ნენა. ნენა, ნენა, ნენა. მაგენის დუმანა ხედე დაკუმებული სამუდამოდ ნენა. მაგენის რუბლი ნახე მე გაკუპონებული ნენა. მაგენს არეთიცო მის დღემში მსოფლიო ბანკის დახმარება ნენა. ნენა, ნენა, რაფერ დაკვაფსეს, რაფერ დაკვაფსეს, მაცალი ერთი მაგიდა. მაგენი ნახე მე ყველა ერთად მავზოლეუმში ჩასვენებული დღეისთვის ინტერნაციონალის მუსიკის ნენა. არგი, ბიჭო, არგი. კარგი ბიჭო, კარგი. ამან იმდენი იტირა, აგერ პატარა გადარა ხული მაგ ბაღნებისთვის დედა წაიღეში, წაიღე. ჩემზე გაჭირებული თუ არა ვინმე მიეცი მას კიდე.